სტიქია სამეგრელოში ძლიერი წვიმის შედეგად დატყორილია ათეულობით სოფელი, დანგრეულია ხიდები, ჩახერგილია გზები. რეგიონის ნაწილს არ მიეწოდება ელექტროენერგია. სტიქიის ზონაა ზუგდიდის, წალენჯიხის, ხობის მუნიციპალიტეტები. რამდენიმე სოფელი გარესამყაროსაც მოწყდა. საცხოვრებელი სახლების გარდა დატყორილია სახნავსათესი მიწები. წყალდიდობის ზონაში დღეს სააკაშვილი ჩავიდა პრეზიდენტის ადმინისტრაცია. ავრცელებს ცნობას, რომ მიხეილ სააკაშვილმა სპეციალურად სტიქიის გამო ბაქოში ვიზიტი შეწყვიტა. მეცხრე არხის ჟურნალისტებს სამეგრელოში მუშაობას ხელს დღეს ადგილობრივი ხელისუფლება და პოლიცია უშლიდა. ოგუჯი, ფახულანი, ჭალე, საჩინო, ჩქვალერი. სტიქიამ წალენჯიხის რამდენიმე სოფელი დააზარალა. ჩამოშლილია გზები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახები. აჰ, ვენახი ამის, იგი ვენახი გოიქობამდე. შვიდი რიადი ვენახი იყო არანი. ყველაზე მეტად სოფელი ოგუჯი დაზარალდა. ჩამოწოლილი მეწყერის გამო რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოწყდა. ჩემი ეს ზოგარი ყველაფერი, სასიმინდე ყველაფერი წამიღო შვილო. ყველაფერი წამიღო. დავრჩი ისე, ერთი გენის ის იყო სტოლბა. ის დაეცეს, დაეცა საღორელი ისა საძროხეს. ის დაანგრია, აგერ არის და. სტიქიის გამო აზერბაიჯანში ვიზიტი შეწყვიტა ქვეყნის პირველმა პირმა. მიხეილ სააკაშვილი წალენჯიხის სოფლებს ეწვია და პრობლემას ადგილზე გაეცნო. კომპენსაცია გარკვეული უნდა მიცეთ ყველაფერს, იმიტომ რომ დანიშნულია, რომ ეს ყველა ხდება, ყველაფერს ჩამოწერეთ გამორა და როგორ იყო. გობებს აღუდგენთ. რაც დაიღო, თვითონმე რაღაც საკლის დააზიანა ის სახლის დაუკეთებ. მარტივად იგი რა თქმა უნდა ხიდები არის. მეცხრე არხმა პრეზიდენტის ვიზიტის გადაღება მხოლოდ სოფელ ოგუჯში მოახერხა. პოლიციის მანქანებმა მეცხრე არხის დადამღებ ჯგუფებს გზა გადაუკეტა და საშუალება არ მისცა პრეზიდენტის ვიზიტი სრულად გადაეღო. სას რატომ გეკავთ სოციალურად? პრეზიდენტის ვიზიტის პირველ ფასს.